Կաբերջոբա եթերշի է սակմիս կուրսի մեկ գիգապենի ավար։ Bank of Georgia Group-ի Սամխեթի Ծամխանի Ունիվերսալուրի բանկիս, Ամերիա բանկիս ակցիեպիս 10% գնուլովս տրանզակցիիս մոցուլովա սամա սամի միլիոն էկուսասի աթասի դոլարիա։ Շետախմեպամ Սաբոլո դադաստուրեպամդե մարեգուլիրեբելի պրոցեդուրեբի ունդա գայիարոս ռի շեմդեգած Ամերիա բանկի օպերիրեպաս արսեբուլ մենեջմենտան էրթադրոգուրջ ճգուպշի շեմավալի դամուլ կիդեբելի շվիլոբիլի կոմպանիա գააգրձելեպս է սակութար բրենդსა და կորպորացիურ իդենտობას შეინარჩუნებს. Ես տրանզակցია Bank of Georgia Group შესაძლებლობას მისცემს შტაბები და გეოგრაფიული არეალი მეზობელ სწრაფად მზარდ ეკონომიკაში შესხვის გზით გაზარდოს. ამერია ბანკი მრავალფეროვანი არხებისა და ციფრული პლატფორმების საშუალებით ფიზიკურ და იურიდიულ პირებს სხვადასხვა საბანკო პროდუქტსა და სერვისს თავაზობს. ის ყველაზე მსხვილი ფინანსური ინსტიტუტია სომხეთში. Საქართველოში ნავთო პროდუქტები შესაძლოა საუდის არაბეთიდანაც შემოვიდეს, როგორც აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის პირველმა ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა. აღნიშნულზე მოლაპარაკებები გასული წლიდან მიმდინარეობს. დავით სირდავამ საქმიანი დილის ეთერში აღნიშნა, რომ თვეში 20,000 ტონა ნავთობის იმპორტზე საუდელების მხრიდან თანხმობა მიღწეულია, თუმცა ახლა მოლაპარაკებები თვეში 5,000 ტონის შემოტანაზე მიმდინარეობს. როგორც დავით სირდავამ აღნიშნა, ვინაიდან ქვეყანას თვეში 20,000 ტონაზე მეტ ნავთობის არ მოიხმარს, ქართულ მხარეს სურს შემოტანილი პროდუქციის მინიმუმი სწორედ 5000 ტონა იყოს. რაც შეეხება ფასს, მისი განცხადებით ღირებულება განსხვავებული იქნება, თუმცა დეტალებზე ამ ეტაპზე ის ვერ საუბრობს. Ასეთი რეალიზება ჩვენ საქართველოში სუმთლიან შეიძლება თვეში დაახლოებით 20,000 ტონის რეალიზება არის შესაძლებელი, ამიტომაც რაც შეიძლება მინიმალური ოდენობით რომ მოხდეს ასე ვთქვათ ტანკერის მოწოდება. აი ეს პროცედურა, ანუ პროცედურებზე ვარ ჩვენ ახლა შეფერხებული. რომ რამდენად ჩვენ ვარწმუნოთ რომ 20,000 ტონაზე რომ ეს შემთხვევაში თანხმობა წამოვიდა, ეს შევამცირებთ 5,000 ტონამდე, რომ ერთჯერად და შემოტანა შესაძლებელია 5,000. თუ 5,000 შემოტანა იქნება, ამ შემთხვევაში ლოჯისტიკური მიმართულებით, ასე ვთქვათ, მას მისი ათვისებას უკვე საქართველოს ბაზარი ნამდვილად შეძლებს, რაც შემიძლია ნამდვილად ღიად განაცხადოს და ეთერში მოსვლამდე პარტნიორებთანაც ასე ვთქვათ შეთანხმებული ქონდა, ეს რადიკალურად იქნება განსხვავებული ფასი, ვიდრე დღეს განსაკუთრებით რუსეთიდან, რომელსაც მნიშვნელოვანი წილი რუსეთიდან შემოტანილ ნავთობს აქვს, მე ვფიქრობ, ეს ალტერნატიული წყარო იქნება ჩანაცვლების, ვინაიდან გაცილებით უკეთესი ფასია. Magal Sichkarian Telekom მომსახურებებში ქართველ აბონენტებს პრემიუმ ფასის გადახდა უწევთ. Ამის შესახებ ბრიტანული კვლევითი ორგანიზაციის Strategy Analytics-ის კონკურენტული ფასების განყოფილების დირექტორი ჯოზი სეფტონი აცხადებს. ის კომუნიკაციების კომისიის დაკვეთით საქართველოში ჩატარებული სატელეკომუნიკაციო მომსახურებების ფასების შედარებითი კვლევის ერთ-ერთი ავტორია. ექსპერტის თქმით, საქართველოში მაღალი მოცულობა სიჩქარის მობილური და ფიქსირებული მომსახურებები კვლევაში შემავალი ევროპული ქვეყნების საშუალო ფასზე მნიშვნელოვანი ნაცვირია, რაც ქართველ აბონენტებს დაბალი მოცულობისა და სიჩქარის პაკეტებით სარგებლობას ან პრემიუმ ფასების გადახდას აიძულებს. ღირებულების შედარებით ანალიზში გამოკვეთილი შედეგების გასაუმჯობესებლად კომუნიკაციების კომისია ირწმუნება, რომ სატელეკომუნიკაციო ბაზრის კომპლექსური კვლევის დასრულების შემდეგ შესაბამის გადაწყვეტილებებს მიიღებს. საქართველოში მაღალი მოცულობის ან სიჩქარის კალათების ფასი ევროპული ქვეყნების საშუალო ფასთან შედარებით გაცილებით მაღალია. ეს ნიშნავს, რომ ქართველ მომხმარებელს, რომელთაც უფრო მაღალი მოხმარების მოთხოვნები გააჩნიათ, ევროპელებთან შედარებით საშუალოზე მაღალი ფასის გადახდა უწევთ. ეს დასკვნა ძალიან დიდ გავლენას ახდენს საქართველოში მობილურ მომსახურებებზე, რადგან საქართველოში მობილური ინტერნეტის საშუალო მოხმარება უკვე დაახლოებით 12 გიგაბაიტია. ქართველი მომხმარებლისთვის ასევე პრობლემას წარმოადგენს ფიქსირებული ფართო ზოლოვანი ინტერნეტისა და კომბინირებული შეთავაზებების ფასები, რადგან სიჩქარის ზრდასთან ერთად ფასები ძალიან მაღალი და შემზღუდველია. საქართველოში თითქმის ყველა მომხმარებელი სარგებლობს დაბალ სიჩქარიანი ფართო ზოლოვანი ინტერნეტით. 100 მეგაბაიტ წამიანი და უფრო სწრაფ პაკეტებს აბონენტების მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი იყენებს. ვიდრე საქართველოში მაღალი მოცულობისა და მაღალი სიჩქარის მომსახურებებზე ფასები არ დაიწევს, მომხმარებლები იძულებულები იქნებიან მიიღონ დაბალი მოცულობისა და სიჩქარის მომსახურებები, რაც შემზღუდველია. ან მოუწევთ გადაიხადონ პრემიუმ ფასები უფრო მაღალი სიჩქარისა და მოცულობისთვის.
საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო არბიტრაჟში 12 დავა მიმდინარეობს. ვინ არიან ინვესტორები, რომლებმაც ქვეყანაში ბიზნესის კეთებისა და ინვესტირების ნაცვლად სახელმწიფოს უჩივლეს და დღეს სხვადასხვა საერთაშორისო საარბიტრაჟო დავას აწარმოებენ. რამდენი საინვესტიციო დავა დასრულდა საქართველოს გამტყუნებით ბოლო 10 წელიწადში და რა თანხის გადახდა დაეკისრა საქართველოს. უფრო მეც BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა გელანტია მოგუყვება, რომელმაც საერთაშორისო საარბიტრაჟო დავების შესახებ ეს სტატისტიკა კური ინფორმაცია იუსტიციის სამინისტროსგან გამოითხოვა. თელარა, გამარჯობა და გისმენთ. გამარჯობა გიგა, როგორც უკვე აღნიშნე, სულ 12 მიმდინარე დავა საქართველოს წინააღმდეგ, მაგრამ მხოლოდ 9 დავის სახელი და ნაწილზე მოთხოვნილი კომპენსაციის შესახებ მოგვაწოდა სამინისტრომ გარკვეული ინფორმაცია. მიზეზი კონფიდენციალობის დაცვა, რასაც საარბიტრაჟო ცენტრები ითხოვენ. რაც შეეხება დავებს, ესენია გარდაბანი ჰოლდინგსი, ინტერრაო და სანქციო საზოგადოება თელასი, საქართველოს მთავრობის, საქართველოს ეკონომიკის სადამ დგრადი განვითარების სამინისტროს და ШПС სახელმწიფო მომსახურების ბიუროს წინააღმდეგ და გარდაბანი ჰოლდინგსი და Silk Road Holdings-ის საქართველოს წინააღმდეგ. ერთობლივი სასარჩელო მოთხოვნა, როგორც სამინისტრო და მოგწერეს, დაახლოებით 210 მილიონი დოლარია. ასევე არის კიდევ ერთი საქმე, ზაზა უქუაშვილი საქართველოს წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში სასარჩელო მოთხოვნა არის დაახლოებით 328 მილიონი დოლარი. რამდენიმე წელია საქართველოს წინააღმდეგ საარბიტრაჟო დავას აწარმოებენ მაქტიკომის მფლობელი ამერიკული კომპანიები, ამ შემთხვევაში კომპანიას კომპენსაციის სახით მოთხოვნილი აქვს დაახლოებით 154 მილიონი დოლარი. ჯერ არ დასრულებულა ასევე საქართველოს წინააღმდეგ ანაკლის პორტთან დაკავშირებული ორი საინვესტიციო საარბიტრაჟო დავა, ეს არის ბობ მეიერი საქართველოს წინააღმდეგ. ბობ მეიერი შეგახსენებთ, არის ანაკლის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი მეწილე. სასარჩელო მოთხოვნა ამ საქმეზე არის 64 მილიონი დოლარი. ცალკე დაობს, როგორც ვიცით, ანაკლის განვითარების კონსორციუმი საერთაშორისო სავაჭრო პალატის საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში და კომპენსაციის სახით მოთხოვნილი აქვთ დაახლოებით 1 მილიარდ 620 მილიონი დოლარი. არ მოგესმა ნამდვილად ეს სახაა. სხვათაშორის რამდენიმე დღის წინ მამუკა ხაზარაძემ BMG-სთან თქვა, რომ ორ თვეში ან მაქსიმუმ სამ თვეში უნდა გამოცხადდეს საარბიტრაჟო დავის შედეგი. მაისისთვის უნდა გახდეს ცნობილი ანაკლიის პორტის პროექტის ახალი ინვესტორის ვინაობაც, რომელსაც მთავრობა ეძებს. იმდენჯერ გადაიდო გიგა, სხვათაშორის ანაკლიის პორტზე ინვესტორების წინადადების წარდგენის ვადა, არა გამორიცხული მთავრობაც საარბიტრაჟო დავის განაჩენს ელოდეს. გავაგრძელოთ ისევ მიმდინარე დავების ჩამოთვლა. მიმდინარე 12 საარბიტრაჟო დავის ჩამონათვლშია საქართველოს წინააღმდეგ მიმდინარე საარბიტრაჟო დავებისში ნასიფ ჰასანოვი საქართველოს წინააღმდეგ, ესაა ნექსოლის დამფუძნებელი, რომელიც თავის მხრივ კავკასუს ონლაინის მშობელი კომპანია. ამ თემაზე BMG ბევრს წერდა. საქართველოს წინააღმდეგ მეორე წელი ასევე დაობს კომპანია ENCAT, რომელიც ნამახვან ჰესს აშენებდა 800 მილიონი დოლარის ინვესტიციით, მაგრამ ცნობილი მოვლენების შედეგად პროექტის განხორციელება, როგორც ვიცით, შეჩერდა. და ამ დრომდე ახალი არაფერია ამ პროექტზე, არა და ჯერ კიდევ 2022 წლის ბოლოს აქვს ნათქვამი უკვე ყოფილ პრემიერს ირაკლი ღარიბაშვილს, რომ სხვილი ჰესები მათ შორის ნამახვანი სახელმწიფოს თანამონაწილეობით აშენდებაო. ახალ პრემიერს შეიძლება ამ განსხვავებული ხედვა ჰქონდეს, ჯერ არ ჰქონია საშუალება ენერგეტიკის განვითარების კუთხით ირაკლი კობახიძის ხედვები გაგვეგო. კიდევ რამდენიმე დავა, რაზეც BMG დეტალურად დაწერს, რა თქმა უნდა, BMG.gz-ზე და შეგიძლიათ შეუძლიათ ჩვენს მაყურებელს და მკითხველს დეტალურად გაეცნობს, ვინ რას უჩივი საქართველოს. თუმცა მანამდე თელარა საინტერესოა, რა თანხის გადახდა მოუწევს ჩვენს ქვეყანას, საქართველოს მიმდინარე დავების წაგების შემთხვევაში. იუსტიციის სამინისტროდან ამ კითხვაზე პასუხად მოგწერეს, რომ ეს არის დამოკიდებული საარბიტრაჟო ტრიბუნალების გადაწყვეტილებაზე, მაგრამ შარშან სახელმწიფო აუდიტის სამსახური თავად ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებულ შეფასებაზე დაყრდნობით წერდა, რომ ინვესტორების მიერ დაწყებულ საარბიტრაჟო საქმეებში მოთხოვნილი დავის საგანი 2.9 მილიარდ დოლარს აღწევს ჯამურად, რაც საქართველოს ბიუჯეტისთვის ისევ სამინისტროს შეფასებით არის საკმაოდ დიდი ფისკალური რისკი. როგორც ვიცი, ასევე გამოითხოვე, რამდენი საინვესტიციო დავა დასრულდა საქართველოს გამტყუნებით ბოლო 10 წელიწადში, როგორია აქ შედეგები? დიახ, ამ კითხვაზე პასუხად რატი ბრეგაძის უწყებიდან მოგწერეს წერილობით, რომ ასეთი საქმე არის გარდაბანი ჰოლდინგსი და Silk Road Holdings-ი საქართველოს წინააღმდეგ, სადაც ქართულ მხარეს დაეკისრა 76 მილიონი ამერიკული დოლარის გადახდა, თუმცა მოცემულ საქმეზე სახელმწიფოს მხრიდან სამართლებრივი პროცედურები არ დასრულებულა და შეესაბამისად
შესაბამისად საქართველოს მოსარჩელებისთვის ამ ეტაპზე რაიმე სახის თანხა არ გადაუხდია. BMG ასევე აპირებს გამოგრჩა შესაძლოა ეს კითხვა გამოითხოვოს მორიგებით და დასრულებულ წაგებულ დავებში გადახდილი მილიონების სტატისტიკა. Და ბოლოს კიდევ ერთი ინფოგრაფიკი მინდა ვაჩვენოთ მაყურებელს, სადაც ჩანს რა თანხა დაიხარჯა სახელმწიფოს მხრიდან შარშან საარბიტრაჟო დავებში იურიდიულ მომსახურებაზე. 2023 წელს ეს იყო დაახლოებით 48 მილიონი ლარი, 2014-2023 წლებში კი ჯამურად საარბიტრაჟო დავებში იურიდიული ფირმების დაქირავებისთვის და ძირითადად ესენი არიან უცხოური ფირმები დაიხარჯა 249 მილიონი ლარი ბიუჯეტიდან, ანუ ჩვენი გადასახადების გადამხდელების ფული საქართველოს. Da, scuze, șori, axanișnavi, arom, ușualod, cels, justiție, saministro, am mimartulebit, juriste, bisakira, bistuis, samot, da, huti, milioane, lari, saharduas, kegmos. Madloba, telara, sa arbitrajo, dave, bisce, saheb, telara, gelandia, sa obrobda. Საქართველოში სამუშაოს მაძიებელი 248600 პირი უმუშევარია. Სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ერთ წელში უმუშევართა რაოდენობა 9000-ზე შემცირდა. Როგორც აქ სტატია აღნიშნავს, გასული წლის მეოთხე კვარტალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით უმუშევრობის დონე 0.7% პუნქტით შემცირდა და 15.3% შეადგინა. 2023 წლის ბოლო სამთვეში დასაქმებულთა რაოდენობა 74000-ით გაიზარდა და მან 58000 შეადგინა. Აღსანიშნავია, რომ უმუშევრობის დონე საქალაქო ტიპის დასახლებებში 0.2% პუნქტით, სოფლის ტიპის დასახლებებში კი 1.6% პუნქტით შემცირდა. უმუშევრობა შედარებით მაღალია კაცებში, ვიდრე ქალებში, თუმცა დასაქმებულთა 66% კაცია, 44% კი ქალი. 2023 წელს დასაქმებულთა რაოდენობამ რეკორდ უმაჩვენებელს მიაღწია, ხოლო უმუშევრობის მინიმალური დონე დაფიქსირდა. Კერძოდ 2023 წელს დასაქმებულთა რაოდენობა დაახლოებით 51000-ით გაიზარდა და 1.325.000 ადამიანი შეადგინა, ხოლო უმუშევრობის დონემ 16.4% შეადგინა. აღსანიშნავია, რომ ჯერ კიდევ გამოწვევად რჩება უმუშევრობა და ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს. Ასეთი იყო საქმის კურსი ამ დროისთვის. Ერთმანეთს 15:00 და 20:00-ზე შევხვდებით დროებით.